მოგესალმებით ძვირფასო სტუმრებო, პატივცემულო კოლეგებო, სტუდენტებო. დღეს ჩვენ წარმოგიდგენთ სტუდენტების მიერ მომზადებულ ფილმს ფერეიდრის შესახებ და ასევე სამეცნიერო ნაშრომების კრებულს სტუდენტური ექსპედიცია ირანში. თავისთავად ეს მნიშვნელოვანი დღე არის შედეგი იმ ხანგრძლივი შრომისა, რომელიც თითქმის ერთი წელიწადი გაგრძელდა და რაც მთავარია, ეს პროექტი განხორციელდა იმ საგრანტო პროექტის ფარგლებში, რომელიც პოლიტიკის ანალიზის ცენტრის ბაზაზე მიმდინარეობს უკვე მეორე წელია. პროექტს ჰქვია ქართული ენა საზღვარგარეთ, ქართული დიალექტები და ლაზური თურქეთში, აზერბაიჯანსა და ირანში. პროექტი რუსთაველი სამეცნიერო ეროვნული ფონდის მიერ არის დაფინანსებული, მაგრამ ჩვენ გვყავს თანადამფინანსებელი ცოდნის ფონდი. თქვენ ხედავთ, რომ საკმაოდ წარმომადგენლობითია ის ინსტიტუციები, რომლებიც გვეხმარება თავისუფალი უნივერსიტეტის პროფესორებს და სტუდენტებს იმ საკითხების შესწავლაში, რასაც ჰქვია ჩვენი არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის შესწავლა, დაცვა, შენახვა. თავისთავად ქართული ენა არის ჩვენი არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობა და აქვე მინდა აუცილებლად აღვნიშნო, სანამ ეს პროექტი დაიწყებოდა, უკვე თავისუფალ უნივერსიტეტში ხორციელდებოდა სტუდენტური ექსპედიციები ტაო კლარჯეთში და თავისუფალი უნივერსიტეტი იყო და ალბათ დღემდე არის ერთადერთი უმაღლესი სასწავლებელი, სადაც ქართული ენის შესწავლას აი ამ კუთხით, როგორც იდენტობის გამომხატველი, როგორც ჩვენი არამატერიალური სულიერი კულტურის ძეგლი, აი ამ კუთხით შესწავლას აქცევდა ძალიან დიდ ყურადღებას. შესაბამისად, ფერეიდანში, კერძოდ კი ირანის ისლამურ რესპუბლიკაში, ექსპედიცია განხორციელდა გასულ წელს, 2012 წელს, და ამ ექსპედიციისთვის შეირჩა 5 სტუდენტი. შერჩევის კრიტერიუმი იყო საკმაოდ მკაცრი, იმ თვალსაზრისით, რომ მათ მოეთხოვებოდათ გარკვეული სამეცნიერო ნაშრომის დაწერა ფერეიდნისა და ფერეიდნელების შესახებ და შესაბამისად ლიტერატურის მოძიება, და სწორედაც აი ამ კონკურსის პირობებში შეირჩა 5 საუკეთესო სტუდენტი, რომლებიც გაემგზავრნენ ირანის ისლამურ რესპუბლიკაში აი ამ ექსპედიციაზე. ექსპედიცია გახლდათ 2 კვირიანი და მასში მონაწილეობდნენ სტუდენტებთან ერთად თავისუფალი უნივერსიტეტის პროფესორები და არნოლდ ჩიქობავას სახელობის ენათმეცნიერების ინსტიტუტის თანამშრომლები, მეცნიერები, რომლებიც სწორედაც ფერეიდნულის საუკეთესო კვლევრები არიან დღეს. მე მინდა სახელობითაც წარმოგიდგინოთ ის ადამიანები, რომელთა ძალისხმევითაც დღეს ჩვენ შესაძლებლობა გვაქვს კრებულიც, აი ეს არაჩვეულებრივი გამოცემა სხვათაშორის თავისუფალი და აგრარული უნივერსიტეტების გამომცემლობის მიერ მომზადებული, წარმოგიდგინოთ და ასევე წარმოვადგინოთ ფილმი. პირველ რიგში დავასახელებ იმ სტუდენტებს, რომლებიც მონაწილეობდნენ აი ამ ექსპედიციაზე. ისინი თვითონაც წარმოგიდგენენ თავიანთ თავს, მაგრამ მე არ დავიღლები მათი სახელის და გვარის დასახელებაში, იმიტომ რომ ისინი არიან სხვადასხვა სკოლის წარმომადგენლები,
მათვის ძირითადი პროფესია ნამდვილად არ არის ქართული ენა და კვლევები ისტორიისა თუ ენის საკითხებზე, მაგრამ სწორედაც ის განსაკუთრებული სიყვარული და დამოკიდებულება, რაც მათ გამოამჟღავნეს ამ საკითხის მიმართ, აძლევს იმის საშუალებას, რომ ცათითაოდ წარმოვადგინო ესენი: ანა ბაკურაძე, სოფიო საათაშვილი, გვანცა კვარაცხელია, თამთა კირთაძე, ქრისტინე ჩაფიძე. აი ეს შესანიშნავი ხუთეული გაემგზავრა შარშან ირანში. რა თქმა უნდა, ამ ექსპედიციას სჭირდებოდა ძალიან სერიოზული ორგანიზება, ხელმძღვანელობა და ფასდაუდებელია ამ ხრივ ბატონების, თავისუფალი უნივერსიტეტის პროფესორების, ერეკლე ასტახიშვილისა და გიორგი კაციტაძის დამსახურება. ბუნებრივია, რადგანაც ექსპედიციას ჰქონდა ორი კონკრეტული ამოცანა. ერთი ეს გახლდათ: ირანში, კერძოდ კი ფერეიდაში მცხოვრები ქართველების გაცნობა, მათი მეტყველების შესწავლა, ჩაწერა, ლექსიკაზე მუშაობა და საერთოდ წარმოდგენის შექმნა, ვინ არიან ფერეიდნელები. მეორე ამოცანა გახლდათ ირანის ისლამური რესპუბლიკის კულტურის ძეგლების დათვალიერება და, რაც მთავარია, არა მხოლოდ წიგნებიდან მიღებული ცოდნით, არამედ პრაქტიკულად დანახული ცოდნით გამდიდრება ამ ბავშვებისა და რეალური წარმოდგენის შექმნა ამ ძალიან საინტერესო ქვეყანაზე. და ბუნებრივია, ამ მიმართულებით ჩვენი მუშაობა მიმდინარეობდა. ისტორიულ კულტუროლოგიურ სფეროში ამას ბატონი ერეკლე და ბატონი გოგი ახორციელებდნენ, ხოლო რაც შეეხება უშუალოდ ფერეინელებთან და ფერეინულ მეტყველებასთან დაკავშირებულ საკითხების შესწავლაში, აქ ძალიან დიდია დამსახურება ენათმეცნიერების, ქალბატონების მარინა ბერიძისა და ლია ბაკურაძისა, რომლებიც ამ ექსპედიციაში მონაწილეობდნენ და საერთოდ აი ამ ჩვენი პროექტის ძირითადი მონაწილეები არიან. მე ვთვლი, რომ ექსპედიციამ და საერთოდ აი ამ პროექტის განვლმა ეტაპმა აჩვენა, რომ ამდაგვარი საქმიანობა ძალიან მნიშვნელოვანია არა მხოლოდ იმ ქართველებისთვის, რომლებიც საქართველოს საზღვრებს გარეთ ცხოვრობენ, პირველ რიგში ჩვენთვის, საქართველოში მცხოვრებთათვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს ჩვენი სტუდენტებისთვისაც, იმიტომ რომ მათ უნდა იცოდნენ რა არის ის გარემო, რომელშიც ვითარდებოდა ისტორიულად ქართული ენა და დღესაც ვითარდება, დღესაც არსებობს და განაგრძობს არსებობას, და რა მხრივ შეიძლება ეს იყოს საინტერესო არა მხოლოდ დიასპორებთან ჩვენი ურთიერთობის თვალსაზრისით, არამედ იმ ქვეყნებს შორის ურთიერთობის თვალსაზრისითაც, რომელ ქვეყნებშიც დღეს ეს ჩვენი დიასპორა არის წარმოდგენილი. ჩვენ მომავალ წელს უკვე გვექნება პრეზენტაცია, წელს განხორციელებული ანალოგიური ექსპედიციისა კლარჯეთში, თურქეთის რესპუბლიკაში, რომელიც ასევე ძალიან საინტერესო იყო. მომავალ წელს იგეგმება უკვე აზერბაიჯანში ანალოგიური სახის ექსპედიცია და ფაქტობრივად ჩვენ საშუალებას ვაძლევთ ჩვენ სტუდენტებს, რომ არა მარტო ქართული დიასპორა და ქართული მეტყველების თავისებურებები შეისწავლონ და ნახონ აი ამ ქვეყნებში, ჩვენს მეზობელ, უახლოეს მეზობელ ქვეყნებში, არამედ თვითონ ეს ქვეყნებიც დაინახონ. რა არის, ვისთან გვაქვს ჩვენ ურთიერთობა ისტორიულად და როგორ შეიძლება ამ ურთიერთობის ურთიერთ სასარგებლოდ გამოყენება. მე მეც აღარ გავაგრძელებ სიტყვას, უფრო მეტი ითქმის სტუდენტების მიერ და იმ ფილმის საშუალებითაც, რომელსაც დღეს წარმოგიდგენთ, და ეხლა ვთხოვ სტუდენტებს, რომლებიც მოკლედ წარმოადგენენ იმას, თუ რაზე იმუშავეს მათ და რა სამეცნიერო ნაშრომებით არის ეს კრებული შემდგარი. მოგესალმებით.
მე ვარ ანა ბაგურაძე, თავისუფალი უნივერსიტეტის მართვისა და საზოგადოებრივ მეცნიერებათა მესამე კურსის სტუდენტი. ჩემი პირველი ნაშრომი ეხება ენის ტრანსლაციას ფერენულ ოჯახებში და ამ ნაშრომში კონკრეტულად ასახულია, როგორია ენის ფლობის დონე ფერენელებში, თაობებში რა განსხვავებაა მხრივ და როგორ ცდილობენ უფროსი თაობის წარმომადგენლები უცროსებს ასწავლონ ქართული ენა. გარდა ამისა, რა ნაბიჯები იდგმება იმისთვის, რომ ქართული ენის დონე გაუმჯობეს და ფერეიდანში. Ამასთან ერთად დავწერე მეორე ნაშრომი, რომელშიც განხილულია ირანის სახელმწიფო მმართველობის ფორმები ირანში. Და ამ ნაშრომში კონკრეტულად განხილულია შაჰაბასის, დარიოს პირველის, კიროს მეორის და ფეჰლევიდების ეპოქები და ის სატახტო ქალაქები, რომლებიც ჩვენ ექსპედიციის განმავლობაში ვნახეთ, თუ როგორ ასახავენ მათი მმართველების და იმდროინდელი ეპოქის ძლიერებას. მოგესალმებით, მე ვარ სოფო საათაშვილი, თბილისის თავისუფალი უნივერსიტეტის აზიისა და აფრიკის ინსტიტუტის მესამე კურსის სტუდენტი. ექსპედიციის განმავლობაში მე მუშაობდი ორ საკითხზე. ერთ-ერთი მათგანი ეხებოდა სეფიანთა მართლობის პერიოდს ირანში, საგანგებო ყურადღება გაამახვილა შაჰაბას პირველზე. როგორც ვთქვით, აბას პირველი დიდი რაოდენობით ადამიანებს ასახლებდა დაპყრობილი ტერიტორიებიდან ირანში. ფერენელი ქართველები სწორედ მათი შთამომავლები არიან, ხოლო ლინგვისტურ ნაწილში დავწერე ნაშრომი ფერენელთა კოლექტიური მეხსიერების შესახებ, სადაც წარმოდგენილი არის ჩვენი კვლევის შედეგები. ნაშრომში ასევე მრავლად არის ზეპირსიტყვიერების ნიმუშები და ფერენელთა მიერ დაწერილი ლექსები. ვთვლი, რომ ეს ორივე საკითხი ძალიან საინტერესო იქნება მკითხველისთვის. მოგესალმებით, მე ვარ გვანცა კვარაცხელია, თავისუფალი უნივერსიტეტის სამართლის სკოლის მესამე კურსის სტუდენტი. ფერეიდანში და ისპაჰანში ჩვენ უამრავ ქართულ შევხვდით და გადავწყვიტე, რომ ჩემი ერთ-ერთი თემა ზუსტად ამ ადამიანების შესახებ დამეწერა. ავრჩიე რამოდენიმე ადამიანი და შევეცადე, რომ მათი პორტრეტები შემექვნა, ასე ვთქვათ. ჩვენ შევხვდით მუხტარ დარჩიაშვილს, რომელსაც საზოგადოება იცნობს როგორც ფერეიდნელი ისტორიკოსი, მან ბევრი ცნობა მოგვაწოდა ფერეიდნელთა ცხოვრების შესახებ. ასევე შევხვდით დავით რევაზიშვილს, რომელმაც მოგვაწოდა თავისი ჩანაწერები. ის არის ერთ-ერთი აღმომჩენი და ასე ვთქვათ განმავითარებელი ქართული დამწერლობის, ასე ვთქვათ დამწერლობისა ფერეიდნელთა შორის. ასევე შევხვდით საიდ მულიანს, რომელსაც დიდი წვლილი მიუძღვის ქართული ენის სწავლებისა ფერეიდნელებთან. შემდეგ კი ნარკვევი სტატია, რომელიც მე დავწერე, ეს იყო ბიზნესი ირანში. აქ არის საკითხები ნავთობგადამამუშავებელი საწარმოები ხუზისტანში, ხარჩების ქსოვა, მომსახურების სექტორის განვითარება და ასე შემდეგ. ეს ის საკითხებია, რომელთა შესახებაც ინტერნეტში ფაქტურად ინფორმაცია არ მოიპოვება და ორი კვირის განმავლობაში ჩვენ შევეცადეთ, რომ ამ საკითხების შესახებ გარკვეული ინფორმაცია მოგვეპოვებინა და აგვესახა ჩვენ სტატიებში. ვფიქრობ, რომ ორივე სტატია, ასე ვთქვათ, განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი იყო ამ ორი კვირის განმავლობაში ჩვენ ექსპედიცია რასაც შეეხებოდა და გარკვეულ, ასე ვთქვათ, შთაბეჭდილებებს უქმნის მკითხველს ირანის შესახებ. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა სიხდით მობრძანებისთვის. რაც შეეხება ჩემ ნარკვევს, მე გავაკეთე ორი ნარკვევი. ენის ნაწილში ჩემ ნარკვევი ეხებოდა ფერეიდნელ წესჩვეულებებს. შევეცადე, რომ თითოეულ ტრადიცია განმეხილა და დაგვენახა საერთო ქართულ და ფერეიდნელ ტრადიციებს შორის. ხოლო ჩემ მეორე ნარკვევი კი ეხება ირანის არქიტექტურას. სტატიაში განხილულია ირანის არქიტექტურული თავისებურებები, როგორიცაა ბათქაშები, ხელოვნება, ფილებით მოპირკეთება და ასე შემდეგ. სტატიაში ასევე საუბარია არქიტექტურულ ნიმუშებზე, ხოლო დასკვნით ნაწილში კი გადმოეცი მთელი შთაბეჭდილებები, რომელიც მივიღე ექსპედიციის განმავლობაში. მოგესალმებით, მე ვარ ქრისტინე ჩაფიძე, თავისუფალი უნივერსიტეტის სამართლის სკოლის მეოთხე კურსის სტუდენტი. ჩვენს პირველ ნარკვევს წარმოადგენს ფერეიდნელ ქართველთა ირანულ და ქართულ საზოგადოებაში ინტეგრაციისა და რეინტეგრაციის საკითხები. ნაშრომში განხილული მაქვს ის პრობლემები, რომელთა გადალახვაც უხდებოდა ისტორიული სამშობლოსაგან შორსყოფ სრულიად უცხო კულტურაში ცხოვრებ ფერეიდნელ ქართველებს. ჩვენს მეორე ნარკვევს წარმოადგენს სამართალი ირანის ისლამურ რესპუბლიკაში, სადაც ზოგადად მიმოვიხილავ ირანის სამართლებრივ სისტემას და სხვადასხვა სამართლებრივ აქტს.
ექსპედიციის პერიოდში ირანული გარემოსა და ცხოვრების წესის გაცნობის შემდეგ ჩემთვის ორმაგად საინტერესო იყო იმის კვლევა, თუ როგორ არის სამართლებრივად აღიარებული ის ფასეულობები, რომელზეც ირანის ისლამური რესპუბლიკაა დაფუძნებული. სწორედ ეს გახდა ჩემი მთავარი მოტივი, რის გამოც გადავწყვიტე, რომ ირანში არსებული სამართლებრივი სისტემის შესახებ დამეწერა. მოგესალმებით გოგი კაცდაძე, სამწუხაროდ არ ვარ სტუდენტი, თავიდანვე დავიწყებ, იმიტომ რომ მე რო სტუდენტი ვიყო, ჩემზე ბედნიერი ადამიანი არ იქნებოდა. ამ ორი კვირის განმავლობაში აგერ მე და ბატონი ერეკლე, ქალბატონი ლია, ქალბატონი მარინე, რასაც შევესწარით ირანში, ეს იყო უზარმაზარი ბედნიერება. ამ ბედნიერებაში და ამ სიამოვნებაში პირველ რიგში ძალიან შეგვიწყეს ხელი თვითონ უშუალოდ სტუდენტებმა. ეს იყო ძალიან დიდი დამსახურება ირანის ისლამური რესპუბლიკის საელჩოში საქართველოში და საქართველოს საელჩოში თვითონ ირანში. აი ეს სეგმენტი თვითონ ძალიან დაგვეხმარა ამ ექსპედიციის ორგანიზებაში, იმ ემოციების გამოცემაში. დანარჩენს თქვენ თვითონ იხილავთ წიგნის და ფილმის სახით. კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოგახსენებთ ყველას აქ მობრძანებისათვის. ბატონ ერეკლე ჩემთან ერთად არის, მესამე კურსის სტუდენტია, უბრალოდ ცდილობს რომ დაამთავროს. ერეკლე, თქვენ არ გნებავთ ჯერ როგორც ვატყობ, რამდენიმე სიტყვის თქვა. მოგახსენებთ, მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა მობრძანებისათვის. მე მიდაღვეშთავ რომ მართლაც ბედნიერება რომ მომეცას შესაძლებლობა აი ამ წყინვალე ხუთეულთან ერთად მე მუშავა მომრი ყურის განმავლობაში ძალიან კარგი ბავშვები ესენი ერთ გუნდად შეკრული მუშაობდნენ და მე პრინციპში ვიტყოდი რომ ეს იყო თეორიის და პრაქტიკის მშვენიერი შეჯერება გამოვიდა ძალიან სასარგებლო სტუდენტებისათვის და ბედნიერები ვართ იმით რომ ნახეთ წყინვალე ისტორიული და არქეოლოგიური ძეგლები ირანის ისლამური რესპუბლიკის და თავარია სტუდენტებმა აღმოაჩინეს ირანი. შემიძლია ასე ვთქვა. დიდი მადლობა. მადლობთ. ჩვენ ვეცდებით, რომ ეხლა ფილმი წარმოგიდგინოთ და ის რაც ვერ ითქვა სტუდენტების ხრივ, სწორედ ფილმა აჩვენოს. ხოლო ფილმის ჩვენების შემდეგ ჩვენც სტუდენტები პირველ რიგში მზად არიან ნებისმიერ თქვენს შეკითხვას პასუხი გასცენდეთ. ჩვენთვის პირიქით ძალიან საინტერესო იქნება, თუ გარკვეული დისკუსიაც გაიმართება ამ საკითხებზე. ახლა ვთხოვთ. გახლდათ, რაც ჩვენ მოახერხეთ. ყველა კადრი არის სტუდენტების მიერ გადაღებული და მოპოვებული და სწორედ ამ უზარმაზარი მასალის, რომელიც რამდენიმე DVD დისკს თუ სხვა ფორმატში გადაწერილ მასალას წარმოადგენს, თავი მოუყარეს თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდიაში და სწორედ ამ სტუდიის დახმარებით მოხერხდა ამ ფილმის ესე რომ ვთქვათ გამზადება და თქვენთვის წარმოდგენა. ჩვენ მზად ვართ რომ მოგისმინოთ კითხვები, შეიძლება დაიბადა, გაჩნდა ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით, გავცემთ ამ კითხვებზე პასუხს. დიახ, გისმენთ. მეხობა მეღვინეობის ინსტიტუტის დირექტორი აგრარულ უნივერსიტეტში. მე ესეთი პროფესიული ინტერესი და კითხვა მაქვს. გასაგებია, რომ დღეს ისლამური რესპუბლიკა არის და ცოტა შეიძლება უხერხული თემაც იყო ჩასაძიებლად, მაგრამ ფიქსირდება თუ არა რამე კვალი საქართველოსთან გადასახლების შემდგომ
მევენახეობა მეღვინეობის არსებობისა ამ ყოფილ ფერეიდანში. გამარჯობათ. ანუ მევენახეობას რა თქმა უნდა მისდევენ, მაგრამ ღვინო არ აყენებენ, უბრალოდ როგორც ხილი ისე გამოიყენებენ ყურძენს. რამე კვალი ხო არ შეგხვედრიათ? არა, რაღაცები? არა, არ გქონია. კარგი, მადლობა. მადლობთ შეკითხვისთვის. კიდევ? ვარის შეკითხვა? თუ შეკითხვა არა გვაქვს, მაშინ აზრის გამოთქმის საშუალება გვაქვს და გთხოვთ გამოითქვას თქვენი მოსაზრება, შენიშვნებით, სამომავლოდ. მე მინდა აღნიშნო ის რომ ეს ყველაფერი არის ძალიან ცოცხალი პროცესი. ამ ფილმით და ამ კრებულით, რა თქმა უნდა, არ ამოიწურება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საკითხი და თემა დარჩა დაუმუშავებელი. ძალიან ბევრი საინტერესო რამ აღმოაჩინეს ახლა სტუდენტებს, ეთყობა მაინც რიდებათ ამის აღნიშნა. ესენი ამბობენ, რომ ჩვენ აღმოვაჩინეთ ირანი. ის სტერეოტიპები, რომლებიც ჩვენ მქონდა, დაინგრა ირანში ჩვენი ვიზიტით. თავისთავად აი ესეც, რომ აი ამ ფერეიდნელების საშუალებითაც, რომ ჩვენ გვაქვს საშუალება გავეცნოთ ამ ქვეყანას, მის კულტურას და ენას, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი არის, მე ფიქრობ, როგორც ჩვენთვის, ჩვენი უნივერსიტეტისათვის, მithumetes არის საშუალება და პერსპექტივა უნივერსიტეტების თანამშრომლობისა, თეირანის უნივერსიტეტისა და თავისუფალი უნივერსიტეტის თანამშრომლობისა. მე რამდენადაც მაქვს ინფორმაცია, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთანაც აქვს თანამშრომლობის მემორანდუმი თეირანის უნივერსიტეტს და სხვათა შორის მინდა ერთი ესეთი ლინგვისტური დამატებითი ინფორმაციაც მოვაწოდო ამ სტრეს საზოგადოებას, რომ პარალელურად ამ ექსპედიციის პარალელურად ენათმეცნიერები, მოგახსენეთ რომ ორი ენათმეცნიერი, მარინა ბეირიძე და ქალბატონი ლია ბაკურაძე აგზანდებიან, ისინიც და დამიდასტურებენ, მიწვეულები იყვნენ საგანგებოდ სპარსული ენისა და ლიტერატურის აკადემიაში. ბატონი ნიკო დაგვეხმარა, რა თქმა უნდა, ამ ურთიერთობების დამყარებაში, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი გახლდათ ის, რომ ამ აკადემიაში ვიზიტისაც გაჩნდა სურვილი, რომ ენათმეცნიერების ინსტიტუტსა და აკადემია შორის, თუ უნივერსიტეტებსა და აკადემია შორის დაიწყოს აქტიური თანამშრომლობა და კვლევა ორი მიმართულებით. ერთი მხრივ ფერეიდნულის კვლევა ირანში და მეორე მხრივ საქართველოში ასევე ირანული ენის სხვადასხვა დიალექტის კვლევისა. მოგეხსენებათ, რომ არსებობს ირანულის დიალექტები საქართველოს ტერიტორიაზე და აი ამ ორმხრივი ურთიერთობების, თუნდაც ენობრივი კვლევების თვალსაზრისით განვითარება, რა ენობრივი სიტუაცია გვაქვს საქართველოშიც და ირანშიც, რა არის საერთო, რა არის განსხვავებული და აი ამაში ჩართულობა ჩვენი ახალგაზრდების და სტუდენტების, ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო იქნება. ემის თქმა მინდა ამით, რომ ძალიან ბევრი რამ დარჩა ამ კადრებს მიღმა უთქმელი და იმ სამეცნიერო ნაშრომებშიც ალბათ ყველაფერი სრულად ვერ აისახა. თავარი მიზანი ჩვენთვის იყო, რომ სტუდენტებს გაჩენოდათ ინტერესი და სურვილი, რომ გაიცნონ ირანი და ამ ქვეყნის ისტორიასთან კავშირში დაინახონ ფერეიდნელებიც, მათი როლი და ადგილი იქ იმ მათ სამშობლოში. დღეს ისინი ამბობენ, რომ ირანი, რა თქმა უნდა, მათი სამშობლოა, თუმცა ასევე უყვართ ისტორიული სამშობლო საქართველო და ჩვენი სტუდენტები დღემდე ინტენსიურად აგრძელებენ ურთიერთობას ფერეიდნელ თანატოლებთან და არა მარტო ფერეიდნელ თანატოლებთან, რამდენადაც მე ვიცი. დიახ, გისმენთ, დიახ. მე მგონი მე ისედაც
მომაგვალაპარაკობ, მაგრამ მადლობა გადაუხადო სტუდენტებს და მათ ხელმძღვანელებს, ბატონ გოგის და ბატონ ერეკლეს იმისათვის, რომ ესეთი საინტერესო მოგზაურობა და ფილმი, შედეგად ფილმი წარმოგვიდგინეს. ჩვენ ამ ფილმს უკვე კარგახანია ველოდებით და წინა ელჩი და წინა კულტურის ატაშე დაპატიჟებული ყავდა, მაგრამ სამწუხაროდ სტუდიას დააგვიანდა ჩვენთვის მოწოდება ამ ფილმის. უნდა აღნიშნო, რომ ძალიან საინტერესო ცნობებია მოწოდებული აქ ქართული ენის ფერეიდანში ქართული ენის გავრცელების შესახებ, მაგრამ კიდევ ძალიან ბევრია ის, რაც ალბათ თქვენ იცით, უბრალოდ შესაძლებელია მეჯერ წიგნს არ ვიცნობ. სახელმძღვანელო არის შექმნილი ქართული ენის, რომელიც ფერეიდნელებისთვის გაკეთდა უნივერსიტეტის ცნობილი პროფესორების მიერ. ძალიან საინტერესო სახელმძღვანელო, სადაც გარდა ქართული ენის საფუძვლებისა გვაქვს ჩვენ ქართული პოეზიის ნიმუშების თარგმანებიც. ისე რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაშრომი, საკმაოდ დიდხანს მზადდებოდა და ის რომ შესაძლებელი გახდა ირანში ამ სახელმძღვანელოს შეტანა, ეს ირანის ისლამური რესპუბლიკის მთავრობის და კერძოდ საელჩოს ძალიან დიდი დამსახურებაა და მათი დიდი ძალისხმევით მოხდა. იცით თქვენ, როგორი ურთიერთობა იყო ადრე, მაგრამ დიპლომატიური ურთიერთობები იმდენად მტკიცეა დღევანდელ საქართველოს და ირანის ისლამურ რესპუბლიკას შორის, რომ აი ეს წიგნი სწორედ ამას გვიმოწმებს. მეორე რაც მინდოდა მეთქვა, რომ ეს ექსპედიცია სასურველია, რომ ერთი ექსპედიცია შედგა და თქვენ ხელმძღვანელებს თხოვრო კიდევ გაიმეორონ ეს, იმიტომ რომ შეუძლებელია ირანში იმოგზაურო, მით უმეტეს ფერეიდანში ჩახვიდე და არ მოგინდეს, რომ კლავ და კლავ დაბრუნდე. ეს ჩვენ რო ჩავედით მაგალითად პირველად, ხო, ამბობდით, რომ ჩვენ ფიქრობდით, რომ ჩვენ ვართ სტუმართმოყვარეები, მაგრამ ირანელები ისე შემოგვევლენ თავზე, როგორც თვითონ ამბობდნენ, ქართველები მოდიოდნენ ჩვენთან თვითონ, რომ გაიგებდნენ, რომ აი საქართველოდან ვიღაცა იყო ჩამოსული და არც მათ არ უნდა დაუკეტოთ კარი ამის და სულ გახარებულები უნდა იყონ ისინიც და ჩვენც ალბათ უნდა მოვიწვიოთ ჩვენთან. ეხლა მესამე რაც მინდოდა მეთქვა, თქვენ არ ვიცი ესწრებოდით თუ არა წინა კვირაში თავისუფალი უნივერსიტეტის სპარსული ენისა და ლიტერატურის ჯგუფმა გააკეთა პრეზენტაცია, ქონდა საღამო და იმედია, რომ ამ ჯგუფთან უფრო მჭიდრო ურთიერთობა გექნებათ. და მეოთხე, ჩემი ძალიან დიდი სურვილია, რომ სპარსული ენისა და ლიტერატურის ჯგუფმაც მიიღოს ხოლმე მონაწილეობა იმ კონკურსში, რომელიც გამოცხადდება და შემდეგ უკვე იმოგზაუროს ყველამ, თუ არა ყოველ შემთხვევაში ვინც მიიღებს მონაწილეობას იანთ, იმიტომ რომ ძალიან კარგი ჯგუფია. ბატონი ქიანი კულტურის ატაშე ბრძანდებოდა, ელჩიც ბრძანდებოდა და ისე რომ იმედია, რომ კიდევ უფრო გაღრმავდება ეს ურთიერთობები. ქალბატონ ნორას პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ამ საინტერესო შეფასებისთვის. უბრალოდ დავამატებ, რომ ეს კონკურსები არის აბსოლუტურად თავისუფალი ყველასთვის. აქ არ აქვს მნიშვნელობა, რომელი სკოლის სტუდენტი ხარ. შეზღუდვა არის ერთადერთი კურსის მიხედვით, თუ არ ვცდები, პირველი მეორე კურსელებისთვის არის ესეთი პროექტები, იგივე წელს რო ვიყავით ტაოში, კლარჯეთში უფრო სწორად, იქაც აბსოლუტურად თავისუფალი იყო, არჩევანი ჰქონდა, არჩევანის მიღების საშუალება ჰქონდა ნებისმიერი სკოლის, ნებისმიერი მიმართულების სტუდენტს. რაც შეეხება ენობრივი ბარიერი, ამ შემთხვევაში გამორიცხულია. ზუსტად ამიტომ არის ესეთი პროექტები ძალიან საინტერესო, რომ ბიზნესის თვალსაზრისით, სამართლის თვალსაზრისით, მათემატიკის თვალსაზრისით, ფიზიკის თვალსაზრისით, ადამიანი შემეცნებითად უყურებს ისტორიულ ასპექტში ირანს, თურქეთს, თვითონ საქართველოსაც და აი ეს არის კიდევ ამ ორი უნივერსიტეტის, უკვე ორი უნივერსიტეტის პროექტს ვარქმევ მე მომავალში
რა პროექტებიც განხორციელდება, ეს არის ზუსტად დამსახურება, რომ ბატონო დათო მეღვინეობა, მევენახეობის ფაკულტეტის, უფრო სწორად მიმართულების სტუდენტს სრული უფლება ექნება მომავალ წელს, როგორც წელს გუცო ზენაშვილმა მიიღო მონაწილეობა აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტმა ექსპედიციაში და ოკლარჯეთში, აი სრული უფლება აქვს აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტსაც ჩაერთოს ამგვარ პროექტებში. ეს არის ძალიან კარგი, საინტერესო და მე ვთვლი, რომ სტიმული ყველა ჩვენთაგანისთვის ვეღარ, ჩემთვის სტიმული ვეღარ არის, იმიტომ რომ უკვე მე იმდენი ვიზარმაცა სპარსულს ვეღარ ვისწავლი, მაგრამ ნებისმიერ თქვენთაგანს ახალგაზრდები ხართ, შეგიძლიათ თავისუფლად დაესწროთ იგივე თავისუფალ ლექციებს სპარსულის, ან ჩემო ბატონო თუ გსურთ, აირჩიეთ ეს სპარსული, თურქული ან ნებისმიერი აღმოსავლური ენა და ისწავლეთ ღმერთმა შეგარგოთ. აი, ვისარგებლე უფასო რეკლამის დროითაც და გავაპიარე სკოლა. კი ბატონო. ხო, სხვათა შორის, რაც შეეხება სპარსული ენის შესწავლის სურვილ ფიზიკოს გვანცა ლაზარეშვილს, რომელმაც ბრწყინვალედ იცის, უკვე კარგად იცის ფლობს ენას, ფიზიკის სკოლაში სწავლობს ეს ადამიანი და აირჩია დამატებით სპეციალობად მაინორად სპარსული ენა. აი ბატონო, ნათელი მაგალითი იმის, რა დემოკრატიული კურიკულუმები გვაქვს. მეტი რა ვქნათ ახლა? დიდი მადლობა. ბატონ ნატაშას ხომარსურს აზრის გამოთქმა. აი, როგორც ინებებს. პაუზით და ვისარგებლე პაუზით მეგობრებო, და სოფო გაბუნია არის აზიისა და აფრიკის ინსტიტუტის კურსდამთავრებელი. ა წელს არ ვაკონკრეტებ, კი ბატონო, ბოდიში ბატონო. მან სალამ عرض میکنم خدمت دانشجویان محترم، اساتید محترم و بزرگوارانی که در جلسه حضور دارن. მივესალმები დამსწრე საზოგადოებას, სტუდენტებს, პროფესორ მასწავლებლებს. در ابتدا میخوام تشکر بکنم از عزیزانی که این سفر رو انجام دادند، زحمت بسیاری کشیدند، دانشجویان محترم. من خودم به شخص خیلی لذت بردم از برنامه‌ای که امروز اینجا بود و خیلی جامع و کامل به گرجی زبانان ایران پرداخته بود. პირველ რიგში მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ამ ექსპედიციის მონაწილეებს, ჩვენ ძვირფას სტუდენტებს, რომლებმაც ძალიან საინტერესო მასალა წარმოგვიდგინეს. ჩემთვის პირადად პიროვნულად ძალიან საინტერესო იყო ამ ინფორმაციის მიღება, აბსოლუტურად ძალიან საინტერესო მასალა იყო მოწოდებული ქართველი ფერინელი ქართველების შესახებ ამ ფილმში. ბაშჩა. თაშაკური ვიჟეი ამ დარამ از جناب آقای نیکولا که این سفر در زمان ایشون صورت گرفت، از جناب آقای خزایی که رایزن وقت جمهوری اسلامی ایران بودن و جاشون خالی بود. ასევე პერსონალური მადლობა უნდა გადაახადო ბატონ გოგიკაციტაძეს, ბატონ ერეკლეს ასტაფეშოს, ბატონ ნიკოს, რომლის ირანში მოღვაწეობის პერიოდში შედგა ეს ექსპედიცია და ვიცით დიდი წვლილი მიუძღვის, ასევე ბატონ ხაზაის, რომელიც იმ პერიოდში იყო კულტურის განყოფილების ხელმძღვანელი და რომელიც დღეს სამწუხაროდ ეხა ჩვენთან ერთად არ არის. نتیجه ای که میشه گرفت این از پشت روابط ایرانیان و گرجیان از دیرباز بوده، این روابط فرهنگی اشتراکات و هیچ نقطه انشقاقی درش وجود نداره و تا به امروز ادامه داره. აი ამ ფილმის და ამ წიგნის გაცნობის შემდეგ მე კიდევ ერთხელ ვწუნდები, თქვენს დარწმუნდებით, რომ ურთიერთობა ჩვენს ქვეყნებს შორის ძველი ადრიდანვე მოყოლებული იყო და დღესაც გრძელდება და ყველაფრის მიუხედავად არანაირი გაუგებრობა ჩვენს ურთიერთობაში არ ყოფილა. მაგრამ ირანიანი
ქართულენოვანი, ქართველენოვანი ირანელები, ესე რომ ვთქვათ, მან ხალხზე ნაბობ. მოიე საკომოგოს ნოვიდან და გზაში. ანუ ჩვენი სიამაყე და როგორ ვთქვათ, ღირსება იყვნენ ადრიდანვე დღემდე. ზამონი ქე მომღოდი ხან ფორმოდ რო ას ასე მორგარონ პორტუგალი ნიჟოს და პოტი ხონე. ესე იგი, იმამ ყულიხანიდან მოყოლებული, რომელმაც პორტუგალიელების დამპყრობლებისგან, პორტუგალიელი დამპყრობლებისგან გაწმინდა ჰორმოზის სრუტე. პრობლემებს კი მოდარ დეფოი ჰაისალამ და ჯანგი არაბალი ირან შაჰოდა გორჯიანი ზიადი და შაჰოდა წესიდან და რეშადათოი ფარავონი დაბახაშ. ასევე იმ 8 წლიან ომში, ირან ერაყის ომში, სადაც ბევრი ქართველმა თავისი სამშობლო სამშობლოში ირანის დასაცავად ციცოცხლე გაიღო, ბევრი იყო ესეთი ქართველი. ან ამ ბოლანდე ინდარმონი და ამ ისტორ დასანდენა შეგა ეგონი დაშლებო, ელამო მომდინი კონდალო პოსიბონი და ამ ისტი. და ამ ბოლანდე ნაციუ ინ ალო და ნაციუ ინ მოხალაო და მოარეფი ჰაცი ბიშერ ირანი. მე იმედი მაქვს, რომ ეს მსგავსი ტიპის ექსპედიციები და ღონისძიებები არ იქნება ერთჯერადი, კიდევ განმეორდება და იმედი მაქვს ასევე რომ უფრო მეტი ინფორმაცია და კვლევები ჩატარდება დღე თანამედროვე დღევანდელ ირანთან მიმართებაში. ორი პატარა მაგალითი მინდა მოგიყვანოთ. დღეს ისლამურ საბჭოში ფერეინელ ქართველებს ყავთ ერთი წარმომადგენელი. ესე იგი, იმის გათვალისწინებით, რომ ფერეინელების რიცხვი არის 40-60,000, მათ ყავთ წარმომადგენელი პარლამენტში, ასე ვთქვათ, მაგრამ ზოგადად მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, რომ თეირანში პარლამენტში დეპუტატს ირჩევენ ყოველ 400,000 მოსახლეზე ერთ წარმომადგენელს და ზოგადად ქართველების მხრიდან, ანუ სულ 60 ქართველი რომ ვთქვათ, ერთ დეპუტატი ყავთ პარლამენტში. ასევე არის უხუცესთა სწავლულთა საბჭო ირანში, სადაც სულ რამდენიმე წევრი არის და რომლებიც ძირითადად ირჩევენ სულიერ ლიდერს და ამ საბჭოში არის სულ ერთი ქალი წარმომადგენელი და ესიც ქართველია სხვათა შორის. من این قرض رو بهش میدیدم میتونن از دانشجویان زبان فارسی بپرسن. اگر یک بار یک شعر فارسی رو خودشون بخونن به زبان فارسی و درکش بکنن، از اون بزرگ زبان فارسی رو رمان بکنن. მე ვერთები ქალბატონ ნორას სიტყვებს და მინდა მოუწოდო ყველა სტუდენტს არა სხვადასხვა ფაკულტეტებიდან, სხვადასხვა სკოლებიდან, რომ შემოერთენ სპარსული ენის სწავლებას, აირჩიონ სპარსული ენა თუნდაც მეორად ენად და დამიმოწმებენ ასევე ის სტუდენტები, ვინც სპარსულს სწავლობენ, როდესაც თუნდაც ერთ მხოლოდ ერთ ლეკ პოეზიის ერთ ნიმუშს წაიკითხავს სპარსულ ენაზე და მის სიტყვებას გაიგებ, ალბათ ვერასდროს ვეღარ დაანებებ ამას თავს. بار این اثر چاپ شده اینجا، یعنی ترجمه شده این بار به طور متفاوت ترجمه شده. განსაკუთრებით როცა მოისმენთ ომარ ხაიამის პოეზიის რობაების სიტყვებას, რომელიც არაერთხელ თარგმნილა და გამოცემულა საქართველოში. აი მაგალითად ინგლისში ომარ ხაიამის რობაების კრებული
ბიბლიის მერე ყველაზე უფრო გაყიდვადი წიგნი არის. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო ასევე ჩვენ ძვირფას სტუდენტებს, პროფესორ მასწავლებლებს და დიდი მადლობა დამსწრე საზოგადოებას მადლობ ყურადღებისთვის. მე ბატონი ქიანის ნათქვატებს სპარსული ენის არჩევასთან დაკავშირებით, რომ ამ ხრივ სტუდენტებს შეუძლიათ მიბაძონ მართვის სკოლის დეკანს ბატონ ნიკოლოზ ალექსიძეს, რომელმაც აირჩია სპარსული ენა და ძალიან მშვიდ და წყნარად სწავლობს ჩემო ბატონო. Да. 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 Азрис გამოთქვა კიდევ ვინმე ხო მარსურს? ჩვენ ასე რომ თქვათ, ძირითადად რაც გვინდოდა გვეთქვა დღეს ვთქვით უკვე, წარმოვადგინეთ. დანარჩენი მოგვინდია თქვენთვის განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, კრებულს როცა გაეცნობით და სამეცნიერო ნაშრომებს წაიკითხავთ, აქ უკვე რა თქმა უნდა შეიძლება უფრო მეტად გაჩნდეს კითხვაც და ინტერესიც როგორც სპარსული ენის მიმართ, ასევე ირანის ისლამური რესპუბლიკის მიმართაც. გთხოვთ ქალბატონო მარიამ მანჯგალაძე, ენათმეცნიერების ინსტიტუტიდან. და პროფესორ მასწავლებლებო. კულტურათა შორის დიალოგი, ვფიქრობ, თეორიული ტრაქტატებით ნაკლებ მიიღწევა. აი ახლა ამ დარბაზში ჩვენ თვალწინ შედგა კულტურათა შორის დიალოგი და მივესალმები ამ საღამოს. და მე ისეთი შეგრძნება მქონდა დღეს, რომ თითოეული თქვენგანი დგას გზის დასაწყისში, რომელიც უკვე შეგიყვარდათ, უკვე ძალიან საინტერესოა თქვენთვის და ამ გზის ბოლოს ბევრად უფრო საინტერესო ამბებს წააწყდებით. გისურვებთ საინტერესო ცხოვრებას და არაერთ მსგავს და უფრო საინტერესო ექსპედიციებში მონაწილეობის მიღებას. დიდი მადლობა დღევანდელი დღისთვის თითოეულ თქვენგანს. მადლობთ. დიახ, გთხოვთ. მე როგორც ფერედნელების წარმომადგენელი აქ ვესწრები ბატონ დათოსთან ერთად, მინდა მადლობა გადაუხადო ყველა სტუდენტს და ამ უნივერსიტეტს ამ დიდი ღონისძიების ჩატარებისთვის, ამ ექსპედიციისთვის. მე სამწუხაროდ ბოლო წუთებში მოვასწარი აქ მოსვლა, მაგრამ ის რაც ვნახე ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ახალი ხედვა იყო, ახალი აზრის გამოხატვა იყო და ახალი აღმოჩენა იყო ფერედანის და ფერედნელების მიმართ. მადლობა ყველას. დიდი მადლობა თქვენ. გამარჯობათ. მე ბოდიში ჯერო დავაგვიანე. კალაგარეთ ვიყავი და ბოლომდე ვერ ვნახეთ. რაც ვნახეთ ძალიან მომეწონა, ძალიან კარგი იყო. დიდი მადლობა, მადლობა სიხთით. როგორც პეპელა თქვა, როგორც ფერედნელი წარმომადგენელი რა ფერედნელებისგან, მადლობა ამ საქმისთვის, მადლობა ამ წიგნის, ამ ფილმის გამო. და მე ძალიან მიხარიან, აი რომ კიდე არიან აქ, ვინც ფიქრობენ იმაზე, ხალხი არიან, ვინც ფიქრობენ ამაზე, რა ფერედანზე და ფერედნელებზე. ჯერ ეთყობა რა, მაინც არის რა ვიცი, ის გული, ჯერ ამ ხალხში ხედავთ იმას, რომ უყვარვართ კიდე და უყვართ ამ ხალხს ფერეიდანი და ის ისტორია, რაც იქ გაიარა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა და იმედია კიდევ ნახავთ ეგეთი ახალ რაღაცებს და ახალ, რა ვიცი, როგორ თქვა, წინსვლავთ თუ რა, უფრო ფერეიდნელებს მიმართ. იმედია თქვენ დახმარებით ყველა ფერეიდნელებს უფრო კარგად გაეცნობენ აქ საქართველოში და კიდე ფერეიდნელები უფრო კარგად გაეცნობენ საქართველოს. და რა ვიცი, იმედია მოა ის დრო, რომ ეს ისტორიაც დამთავრდებოდა, ის ჩვენ ფერედნელები ჩამოვლენ აქ, ყველა გადმოსახლდება და აი
ყველა ასე არ ფიქრობს, მგონი. არა, მე ვამბობ, ამ ისტორიამ უნდა დამთავრდეს, ერთხელ მოვიდეს ხო და ამ რიცხვში ყველა ფერეთნელმა დაბრუნდა თავის სამშობლოში. მე ეს მინდა რა. დიდი მადლობა კიდე. მადლობ, მადლობ. ჩვენა თქონდა საშუალება გვექნება რომ ეს კრებულები და ფილმიც მივაწოდოთ ყველას, მათ შორის ფერეთნელებსაც. ინტერნეტის საშუალებით იქნება შესაძლებელი ფილმის ნახვა. რა თქმა უნდა თავისთავად და კრებულიც გათვალისწინებულია რომ ეს კრებული მოხდეს ფერეთნელების ოჯახებშიც. ამ მხრივ რა თქმა უნდა ჩვენ შევეცდებით კაბინეტშიც და ყველგან სადაც ირანზე და ფერეიდანზე იქნება საუბარი. დია ქალბატონი მარინა ბერიძე. ნახეთ დათოს ოჯახის ყველა წევრი. მამა ბატონი რეზო დავითაშვილი, დედა მიზგვერდეთი, ისმინე მარადა ყველა გან საქართველოს დათოს დედა. და ეს არის ადამიანი, რომელმაც როგორც კი გაიგო რომ შვილი უნდა შეძენო და თქვა რომ ჩემი შვილი უნდა გაიზარდოს. ეს ის არის და ყველას აკეთებადიშება და ისტორიას ცვლის. Тех. Агрегум университетის პროფესორი მოშენი. ახლა მე ორნაირი გრძნობა დამებადა ამ ფილმის და ამ შეხვედრის შემდეგ. ერთი ძალიან სასიამოვნო, სადაც გამოჩნდა ჩვენი სტუდენტობის ძალიან დიდი ნიჭიერება, ძალიან დიდი ეროვნული სული, მათი ხელმძღვანელების, პროექტის ხელმძღვანელების ახთოვანებული ვარამით და მეორე ძალიან დამინძიმდაგული როცა არ იყო ლაპარაკი იმაზე დაბრუნდებიან ისინი თუ არა თავის სამშობლოში და აი იმდენად გამახარა რომ არ შემიძლია მასთან რომ ორი სიტყვით არ თქვა ის რომ ბედნიერება იქნება ისინი დაუბრუნდნენ თავის ქვეყანას აი ის დიასპორა გაფანტული რომ არის ქართველი ხალხი ისედაც ცოტა ვარ მოგძანდნენ საქართველოში და ერთად შევქმნათ უკეთესი მომავალი. აი ეს სურვილი დამეფადა და ძალიან გამახარა აი ამ გამოსვლამ. აქ არ ჩანდა მანამდე მე მინდოდა ერთს მაინც ეთქვა ვიღაცას ფილმში რომ ჩვენ დავბრუნდებით სამშობლოში. ეს არ ჩანდა იქა და აი გამოჩნდა ახლა და დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა. მეგობრებო, ნუ ცხადია დღევანდელი საღამო ძალიან სასიამოვნოა და სასიამოვნო დაზე დავამთავრებთ იმედია, მაგრამ მე სულ გამომჩა რომ ქალბატონ მარინა ბერძეს მინდა მეულოცა დაბადების დღე და ლამაზ-ლამაზი დღეები მოდის და უფრო ლამაზ-ლამაზი დღეებიც მოვა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყველას. დიდი მადლობა, გემშვიდობებით. იმ იმედით რომ ძალიან მალე გაისად ჩვენ ამ დარბაზში ისევ შევიკრიბებით, ამჯერად უკვე სხვა ჯგუფთან, აქ არიან ექს და შესაბამისად გვექნება საშუალება გავეცნოთ უკვე ახალ კვლევებს და ახალ შედეგებს. რაც შეეხება ციგნებს, ციგნები საჩუქრადაც მაგს მოტენო ნიკო და გაიყიდება კიდეც. დიდი მადლობა. გამოვალ შეხვედრამდე.